მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც გაიშლება თქვენთვის საჯაროდ ტარო. და მოგეწოდებათ დღის ინფორმაცია, თუ როგორი იქნება დღევანდელი დღე თქვენთან მიმართებაში და თქვენ ამ დღესთან მიმართებაში. ნახოთ, აბა თქვენთვის გაიშლება კლასიკური Rider-Waite-ის ტარო და წავაშველებ ოშოძენ ტაროს. ვინაიდან ეს ორი ტარო არის ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავებული თავისი ინფორმაციულობით. ეს. ნახოთ აბა დღის სამი არკანი. როგორ ხედავს დღევანდელ დღეს ტარო Rider-Waite. ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ვისაც აინტერესებს, თუ დღევანდელი დღე როგორი იქნება. მთელი დღე წინ არის ჯერ კიდევ 11-ის ნახევარია. ნახოთ აბა. ვიდეო აქტუალურია ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. არ მიაქციოთ ყურადღება, აი ამ დროს, რა დროც დავასახელე, შეიძლება ხვალ ნახოს ადამიანმა, შეიძლება ზეგ ნახოს, როცა ნახავს, აი ამ დასათაურებით და შეგახსენებთ ტარო ლატარის პრინციპით რომ მუშაობს, ხომ გახსოვთ? რომელ ვიდეოსაც ნახავთ, აი ესე ლატარის პრინციპით, რომელსაც შეხვდებით YouTube-ზე, აი ის იქნება თქვენი, აი ამ დასათაურებით. ესე იგი სამი არკანის ინფორმაცია ვნახოთ. დიდ ესე გავაკეთოთ. აი ეს. და მოვიღოთ სამი არკანი. 1 2 სამი დანარჩენი ავიღოთ. ვნახოთ რა არკანები ამოვიდა თქვენთვის. დღის ინფორმაცია. როგორ უნდა მოიქცეთ, რა უნდა ქნათ? აი ამ სამი არკანის მიხედვით ჩანს თქვენი მოლოდინი. თქვენი მოლოდინი ინფორმაცია ეხება კონკრეტულ პიროვნებას ან თქვენს ურთიერთობას. თქვენს თავაზობთ, თქვენს გრძნობას, მაგრამ პიროვნება თავს იკავებს, უკანიხევს. და ზოგადად თქვენი განწყობა, დღის განწყობა არის ძალიან იმედიანი, ძალიან ენერგიული, ძალიან რწმენით სავსე, ხალისიანი. Ну, раз визавте ხა თუ ყველა ადამიანი ჩვენი თკმაყოფილი არ არის, ნახოთ აბა ეზოთერულ დასტას რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. ნახოთ ოშოძენ ტაროს. აქედანაც ამოვიღებ სამ არკანს. 1 2 3 დღევანდელი დღის გადასახედიდან თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი პერიოდი, ძალიან საინტერესო პერიოდი, მაგრამ სანამ ახალი პერიოდი დაიწყებოდეს, ამას თქვენ უნდა შეუწყოთ ხელი, აი ახალი ციკლის დაწყებას და რა უნდა მოიმოქმედოთ. Ну, მედიტაციები შეგიძლიათ ჩაატაროთ, რაღაც გადაფასებები უნდა მოახდინოთ, თქვენი სულის და სხეულის განწმენდა საჭირო, თქვენი სული რო გაიწმინდება, სხეულიც გაიწმინდება. ყველაფერი ეს ერთ სინქრონში მოხდება. აი ნახეთ. განკურნება. ანუ უნდა შეიცნოთ საკუთარი თავი, უნდა ჩაუხმავდეთ საკუთარ საქცელს, საკუთარ თავს, შეიცნოთ ყოველი თქვენი ნაბიჯი, თქვენი გადადგმული ნაბიჯი, რა გაგიკეთებით, ვისთვის რა გითქვამთ, რას გადიხართ, რა გზას გადიხართ ახლა. უნდა გააცნობიეროთ ეს ყველაფერი. რა გზას გადიხართ, თქვენი გზა, თქვენი მისია. ჩვენ ყველანი ჩვენი მისიით ვართ მოსულები, ხო? ზოგი არის აცდენილი გზიდან და სხვა გზით მიდის, ნუ რაღაც და წვალობს და ვერ მიუხვდარო, რომ ეს არ არის მისი გზა. ხვდებით, როცა გზა აწვალებს ადამიანს, ესე იგი ეს მისი გზა არ არის. ამიტომ ამ დროს უნდა დაფიქრდეთ, უნდა გაჩერდეთ, უნდა შეიცნოთ ყველაფერი, გადაფასებები უნდა მოახდინოთ, რა ხდება, რატო ხდება, რატო ვწვალობ მე? რატო ვწვალობ მე ამ გზაზე? იმიტომ რომ რაც უფრო მეტი დაბრკოლებებია, ეს არის აქსიომა.
რაც უფრო მეტი დაბრკოლებებია, ესე იგი, ეს არ არის თქვენი გზა. აი, როგორც მატარებელმა რო გადაუხვიოს თავისი რელსებიდან, ის ქვებზე ხო დაიწყებს ჯაყჯახს, შეიძლება გადაყირავდეს კიდევაც, ხო? აი, ასე ადამიანიც, როცა ადამიანი გადაცდენილია და აცდენილია თავის ნამდვილი გზიდან, ანუ არასწორ გზაზე თუ მიდის, ის ყოველთვის წვალობს. ამიტომ ამას უნდა დაუფიქრდეთ. აქ ჩანხართ თქვენ ადამიანი, რომელსაც ადრე ბავშვობაში თუ ახალგაზრდობაში თუ რაღაცა თქვენს პერიოდში, აი ცხოვრებისეულ პერიოდში ადამიანები გეუბნებოდნენ, რომ ნუ შენ არ შეგიძლია, ამას ვერ შეძლებ, ეს შენი შესაფერისი არ არის, აი რაღაცა ტვინს გიჭედავდნენ, რაღაცა თავიანთი აზრებით გახვევდნენ თავიანთ აზრებს. იცით, გარკვეულწილად თქვენ ექცეოდით მათი ზეგავლენის ქვეშ, მაგრამ ეხლა უკვე დადგა თქვენ ცხოვრებაში დრო, როცა თქვათ, რომ მე ვარ, მე შემიძლია, და რომ მე შემიძლია ამ ნაბიჯების გადადგმა, და რომ მე აღარ მინდა ისე ვიცხოვრო ადამიანებო, როგორც თქვენ გინდოდათ აქამდე. იმან არ გაამართლა იმ აზრებმა, მე რო თქვენი აზრებით ვიცხოვრე, დამაცადეთ ეხლა, რომ მე ჩემი აზრებით ვიცხოვრო. გესმით? აი, აქ ჩანს განპირობებულობა, ჩანს თქვენი მეს გაძლიერება, როცა ადამიანი ირჩევს თავის გზას. ეს არის თქვენი გზა. თქვენი გამვლილი ნაბიჯები არის ერთგვარი განსაცდელი, რომელმაც თქვენ გასწავლათ, თუ როგორ გადადგათ ნაბიჯები უფრო სწორად, უფრო სწორი ნაბიჯები, და როგორ მონახოთ საკუთარი გზა, საკუთარი ადგილი თქვენს ცხოვრებაში. ანუ რო ვთქვათ, რომელი გზა მიგიყვანთ ტაძართან, აი ესე, რო დავა კონკრეტოდ უფრო. ნახეთ, თქვენი ახალი ხედვა. შეხედეთ, ახალი ხედვა. თქვენ სამყაროს უყურებთ რაღაც უკვე სხვა თვალით. აი, სწორედ ეს განაპირობა იმ თქვენმა განსაცდელებმა, რომელიც თქვენ გამოგივლიათ. ვიღაც ვიღაცების ზეგავლენის ქვეშ რომ იმყოფებოდით მაშინ. იცით რა არის, ერთგვარი დახმარებაც კი გაგიწიათ თქვენ იმ ადამიანებმა, ვინც გახვევდათ თავიანთ აზრებს, ვინც შეგიშალათ ხელი, რომ სწორი გზა გაგევლოთ. დიდი მადლობა ამ ადამიანებს. მადლობა ვუთხრათ ამ ადამიანებს, იმიტომ რომ ისინი რომ არა, თქვენ არ გეცოდინებოდათ ბევრი რა მეცხოვრებაში, ხო ესეა? თქვენ ამ ცოდნით უკვე გამდიდრებული, ამ ცოდნით უკვე დაბრძენებული აგრძელებთ გზას, და ნახეთ, სამყაროს უყურებთ სხვა თვალით, უფრო დაახლოებული, უფრო ბედნიერი, უფრო გამდიდრებული ცოდნით და მენტალურად გამდიდრებული. ნაჯობია მას, ხო ესეა? ხოლო რაც შეეხება დღევანდელ დღეს, დღევანდელი დღე არის ასე. თქვენი იმედები, თქვენი რწმენა უმაღლეს დონეზე, მიზნების მიღწევა, თქვენი ჩანაფიქრის მიღწევა, ოღონდ ადამიანი, რომელიც დღესაც არის თქვენ ცხოვრებაში ადამიანი, რომელიც ხელს გიშლით წინსვლაში. ეხლა ისე არ გაიგოთ, ფიზიკურად კი არ გეღობებათ წინდა ხელს კი არ, არამედ აზრობრივად, ენერგეტიკულად თქვენი აზრები მიდის მისკენ, ენერგიას გართმევთ. სხვა ვიდეოშიც მითქვამს თქვენთვის, და ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი, რომ საითაც მიდის თქვენი ფიქრები, იქით მიდის თქვენი ენერგია. ამიტომ გაუფრთხილდით, შემოკარგებოთ თქვენს ენერგიებს და აკონტროლეთ, რომ არ გაიფლანგოს, უაზროთ. უნდა ღირდეს ის ადამიანი, ვისკენაც მიდის თქვენი ენერგია. ეს არის თქვენი ენერგია. ძალიან უნდა გიყვარდეთ და ძალიან უნდა უყვარდეთ იმ ადამიანს. ღირებული უნდა იყოს თქვენი სხეულისთვის, თქვენი სულისთვის, საჩუქარი უნდა იყოს, უნდა ღირდეს მისთვის თქვენი ენერგიის, რო გასცეთ მასზე. პირველ რიგში ასეთი ენერგია, აი ესე უშურველად რო გასცეს ადამიანმა, ეს არის დედა, მშობელი, რომელიც შვილზე გასცემს ამ ენერგიას. და შემდეგ უკვე ადამიანი, რომელიც არის ჩვენს მიმართ ძალიან ისე გულით განწყობილი, აი ამის მიმართაც შეიძლება რომ გასცეთ ენერგია. მაგრამ ადამიანი, რომელიც სამხრივად გიყვართ, რომელიც გაწვალებთ, რომლის მიმართაც ბევრი კითხვის ნიშნები არის და გებადებათ, რომ რას ფიქრობს ნეტა, ჩემგან წასვლა ხომ არ უნდა, ნეტა ხომ არ წავა ჩემგან, და კითხვის ნიშნები როცა იბადება ამ ურთიერთობაზე, ვაი თუ ჩემთან იქნება თუ არა, მაშინ ასეთ ადამიანზე არ ღირს თქვენი ენერგიის გახარჯვა. იმიტომ რომ თქვენ ხო დასუსტებით და
ამასთან ერთად კიდევ შეიძლება მართლაც წარმატებაც დაკარგოთ, რომ იცოდეთ ისე. ყველანაირი წარმატება შეიძლება დაკარგოთ, იმდენად დიდი ენერგეტიკა იხარჯება, როცა შეყვარებული ადამიანი, როცა ცალმხრივად შეყვარებულია. ამიტომ ეს გააცნობიერეთ. რაც შეეხება აი დღევანდელი დღის ინფორმაციას, აკონტროლეთ თქვენი გრძნობები, თქვენი ენერგიები. არ მიდიოდეს თქვენი ენერგიები და თქვენი აზრები იმ ადამიანისკენ, რომელიც უბრალოდ არ იმსახურებს. გესმით? აი ეს არ იმსახურებს თქვენგან ამ ენერგიას. აი ეს გააკეთეთ დღევანდელ დღეს. ჩაუფიქრდით, დაუკვირდით, გადაფასება მოახდინეთ, ღირს თუ არა ამ ადამიანზე ფიქრი და მისი შენარჩუნება. უნდა იყოს ეს ადამიანი თქვენთვის ღირებული, უნდა იყოს ერთგული, რომ გასცეთ ეს ენერგია. ხო? ეხლა აღარ დავუბრუნდები ამ საკითხს, რატომ, რისთვის, როგორ და რა არ უნდა გააკეთოთ. მოკლედ, აი ესეთია თქვენი დღევანდელი დღე. თქვენი დღევანდელი დღე არის იმედიანი. ხელისგულზე გაქვთ თქვენი გეგმები, მიზნები, რომლის ასრულებაც ჩანს. კი ბატონო, ერთის მხრივ ასრულება ჩანს, მაგრამ მეორის მხრივ ზურგის მხარეს რაღაც გაქვთ დაუმთავრებელი, რაღაც არის გასამყარებელი. რაღაც არის პრობლემური, აი თითქო კუდებიო რო იტყვიან, კუდები. აი ეს არის მოსაწესრიგებელი. ამის გარეშე თქვენ დაგიჭირდებათ წინსვლა. და არადა გეგმები და მიზნები გაქვთ. პრინციპში არის პერსპექტივა, რომ თქვენ მიზნებს მიაღწიოთ. არის ამის პერსპექტივა. და კარგი იქნება თუ ამასაც მიხედავთ. აი ეს რაღაცა, ეს ფიზიკური მხარე კი არ არის, არამედ ეს არის მენტალური მხარე, ენერგეტიკის მხარე. იცით, როგორც მედალს აქვს ორი მხარე, ხო? წახმა და უკუღმა. აი ესე, მეორე მხარე არის რაღაცა განსაკურნებელი, გასასუფთავებელი ენერგეტიკულად. აი ამისი თქმა მინდა და ეს გააცნობიერეთ. ეს გააცნობიერეთ, შემოკარგო, ისე ზოგადად წარმატება გელოდებათ, აი ამისი პასუხი არის ეს. წარმატება გელოდებათ, სამყაროსთან დაახლოება, სამყაროდან მადლი გელოდებათ და ყველაფერი კარგად იქნება. აი ეს იყო ჩვენი დღის ინფორმაცია. სამი არკანით, ну, მაინც მოხდა განვრცობა. იმიტომ რომ ამის გარეშეც არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს ტარო რაიდერ ვეითი არის სხვა მნიშვნელობის, ოშოძენ ტარო არის სხვა მნიშვნელობის და ორივე ერთად უკვე ახსებს ერთმანეთს. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით. შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველებს, ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხებზე. თქვენ იქნებით უშუალო შემკითხველი ტაროსთან, ესაუბრებით ტაროს, მე ვიქნები შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან, ვინც იწერთ ჩემს არხს ეხლა, ვისაც გამოწერილი გაქვთ, ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, ყველას დიდი მადლობა. მინდა გისურვოთ წარმატება, სიხარული, ჯანმრთელობა და ბედნიერი დღე გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.